Proiectis logicuri charcho instrumentia, romelic tvalsacino da sahavs proiectis componenteps da achvenebs logicur da mizas shedegobriv kavshirs proiectis saktivobebs, moklevadian shedegebs, gzelvadian shedegebs, amotsanebsa da miznebs shoris. Logicuri charcho aseve moitsavs indikatorebs proiectis monitoringisa da shedegebis shepasebistvis. Logicuri charcho proiectis shemushavebis satsqis etapzeve mzaddeba. Arsebobs logicuri charchos svadasva formati. Matshoris gavrtselebulia 4-4-ze tskhrili. Tskhrilis pirveli vertikaluri sveti proiectis mizans, amotsanebs, aktivobebs, aktivobebis mokle da gzelvadian shedegebs aghzers. Kholo shemdegi svetebi gamoiqeneba indikatorebis, monatsemebis dadasturebis tsqaroebis, im dashvebebisa da riskebis aghzeristvis, romelits proiectis kontekstts akhasiatebs. Tavdapirvelad vavsebt logikuri charchos martskhena vertikalur svets. Viçqebt aktivobebit. Tvitveuli aktivoba მოკლე და გრძელვადიანი შედეგების გავლით პროექტის მიზანს უკავშირდება. Მაგალითად, აქტივობისთვის ტრენინგების ჩატარება თემის წევრებისთვის კომპიუტერულ უნარებში. მოკლევადიანი შედეგი იქნება თემის წევრების რაოდენობა, ვინც კომპიუტერული უნარები გაიუმჯობესა ტრენინგის შედეგად. გრძელვადიანი შედეგი კი იქნება გაუმჯობესებული კომპიუტერული უნარების გამოყენებით დასაქმების, ბიზნეს ინიციატივების ან საერთაშორისო განათლების შესაძლებლობის გაზრდა. Რძელვადიანი შედეგებით განისაზღვრება რამდენად მივაღწიეთ პროექტის ამოცანებს. Პროექტის საბოლოო გავლენა, იგივე მიღწეული მიზანი კი იქნება ის ცვლილება, რაც მოგვიანებით მოყვება გრძელვადიან შედეგებს. Მაგალითად, დასაქმების ზრდის შედეგად გაუმჯობესებული ცხოვრების ხარისხი თემში. Აღსანიშნავია, რომ ინსტრუმენტში მოკლე და გრძელვადიანი შედეგები ისე იწერება, თითქოს ეს შედეგები უკვე დამდგარია. Მაგალითად, თემში გაზრდილია გაუმჯობესებული კომპიუტერული უნარების მქონე პირთა რაოდენობა. Აქტივობების შემდეგ ვავსებთ რისკებისა და დაშვებების სვეტს. Დაშვებებში იგულისხმება წინაპირობები, რომელთა გარეშეც შეუძლებელია პროექტის აქტივობების განხორციელება. Მაგალითად, ტრენინგის ჩატარება თემის წევრებისთვის კომპიუტერულ უნარებში ეფუძნება შემდეგ დაშვებას. Შერჩეული მონაწილეები დაესწრებიან ტრენინგს, გაეცნობიან მომზადებულ მასალას და შეასრულებენ დავალებებს. Ამ წინაპირობების გარეშე შეუძლებელი იქნება მონაწილეების მიერ ცოდნის შეძენა და უნარების გაუმჯობესება. Რისკები არის ფაქტორები, რომლებმაც შეიძლება შეაფერხოს პროექტის განხორციელება. Ნებისმიერი დაშვება შესაძლოა გადაიქცეს რისკად შეუსრულებლობის შემთხვევაში. Რისკები მრავალგვარი შეიძლება იყოს: გარემოებითი, გაუარესებული კლიმატური პირობები, ფინანსური, დონორმა შეწყვიტა და ფინანსება, ადამიანურ რესურსთან დაკავშირებული, თანამშრომელთა გადინება, საკანონმდებლო, შეზღუდების დაწესება. Რისკების შეფასებისას უნდა ვიყოთ რეალისტური. Მაგალითად, მაღალმთიან თემში შესაძლოა გაუარესებული კლიმატური პირობების გამო შეუძლებელი გახდეს მონაწილეთა გადაადგილება. Რისკების განსაზღვრა გვეხმარება მათ მართვაში. Მაგალითად, გადაადგილების შეფერხებისას პროექტის გუნდმა უნდა გადაგეგმოს ტრენინგი ან აქტივობის განხორციელების ალტერნატიული გზა შეარჩიოს. ინტერნეტ პლატფორმის მეშვეობით ტრენინგის ჩატარება. Ლოგიკურ ჩარჩოში გაწერილ შედეგებს ინდიკატორებით ვზომავთ. Ესაა კონკრეტული და გაზომვადი მაჩვენებლები, რომელთა მეშვეობით ვრწმუნდებით, რომ მივაღწიეთ განსაზღვრულ შედეგებს. Თითოეული ინდიკატორისთვის უნდა განსაზღვროთ, თუ რა მონაცემების საფუძველზე ვადასტურებთ მიღწეული შედეგის ნამდვილობას. Მაგალითად, თუ ჩვენი მიზანია ცხოვრების წესის გაჯანსაღება, ხოლო ამოცანად დავისახეთ ფიზიკური აქტივობების შესრულება, ამოცანის შესრულების ინდიკატორად გამოდგება ვარჯიშისთვის დათმობილი საათების რაოდენობა ან გარბენილი კილომეტრების რაოდენობა. დადასტურების წყაროდ ნაბიჯი მსომში ასახული მონაცემები. ჭკვიანი კლუბის მაგალითზე, მოკლევადიანი შედეგის კომპიუტერული უნარების გაუმჯობესება ინდიკატორები შეიძლება იყოს ტრენინგის მონაწილეთა რაოდენობა და მათ მიერ შესწავლილი უნარები. დადასტურების წყარო კი ტრენინგის მონაწილეთა სია და მონაწილეთა ტესტის შედეგები. გრძელვადიანი შედეგის დასაქმების გაზრდა ინდიკატორი იქნება ტრენინგის მონაწილეთა პროცენტული მაჩვენებელი, ვინც მიღებული ცოდნა სამსახურის ძიების პროცესში გამოიყენა. ამგვარად, ლოგიკური ჩარჩო საშუალებას გვაძლევს პროექტი ცხრილის სახით წარმოვადგინოთ ისე, რომ მისი ყველა ძირითადი კომპონენტი კაფიოდ წარმოვაჩინოთ.